ეს საქმიანი დილა უბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ გადაცემას საუბრით სამშენებლო დეველოპერულ კომპანია T-State-ზე, რომელიც ქმნის საცხოვრებელ სივრცეებს, სადაც კომფორტი, თანამედროვეობა და მობინადრის მოთხოვნებზე ზრუნვა მათი მთავარი პრიორიტეტი არის. თამარ კანთელაძესთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს T-State-ის პროექტებსა და კომპანიის შეთავაზებებზე. თამარ კანთელაძე Salescom-ის დამფუძნებელი და T-State-ის ასევე პარტნიორი გაყიდვებისა და მარკეტინგის მიმართულებით არის უკვე ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით გიორგი. Პირიქით, მადლობა სტუმრად მოწვევისთვის, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და ყოველთვის სიამოვნებით ამ თემებზე ვსაუბრობთ თქვენს ეთერში. გავხსნათ მაშინ თემა შეთავაზებებით, როგორც ორთაჭალა ჰილსის, იმიტომ რომ ჩვენ ამ ეთერში არაერთხელ გვისაუბრია მორ პროექტზე, როგორც ორთაჭალა ჰილსი, ასევე ვაშლიჯვარში, City Views პროექტზე. რა შეთავაზებები გვაქვთ ახლა აი ამ წინა საახალწლო პერიოდზე, თუ შეიძლება რომ ესე ითქვას? დღეს თამამად შეგვიძლია ვთქვათ უკვე, რომ ეს იქნება ჩვენი კომპანიის ფინალური შეთავაზება ჩვენი მაყურებლისთვის, იმ ადამიანებისთვის, ვინც ბინის შეძენას აპირებს, ვინაიდან პროექტები დავასრულეთ, გავედით ბოლოში და სულ თითო ერთეული არის ამ შემთხვევაში ხელმისაწვდომი იმ ადამიანებისთვის, ვისაც ბინის შეძენა უნდათ. კონკრეტულ შეთავაზებას რაც შეეხება დავიწყოთ კომერციული სივრცეებით. მოგეხსენებათ ორთაჭალა ჰილსის პროექტით დავიწყოთ, ეს არის ქალაქის ისტორიული უბანი ორთაჭალაში, სულიკო თორთლაძის ქუჩაზე. შესანიშნავი პროექტი აშენდა, პროექტი მოიცავს 4 საცხოვრებელ ბლოკს და კომერციულ სივრცეს. პროექტის მარგალიტად შეიძლება მივიჩნიოთ მისი რეკრეაციული სივრცე, 3000 კვადრატულზე მეტი ეზო, რომელიც გახლავთ დახურული, ხელმისაწვდომი მხოლოდ ფეხით მოსიარულეთათვის და სრულიად დაცული და უსაფრთხო ტერიტორია. ეზოს მოპირკეთება და მოწესრიგება უკვე დაწყებული, გამწვანების ეტაპზე ვართ. და პროექტი დაახლოებით 400 ბინიანია. ჩვენი პროექტის გარდა ირგული უბნის ახალი განაშენიანება მიმდინარეობს და ძალიან აქტიურ ფაზაშია, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ტერიტორია ძალიან საინტერესოა ბიზნესისთვის, ადგილობრივი ბრენდებისთვის, ისეთი სუპერმარკეტებისთვის, აფთიაქებისთვის და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენს კომპლექსში წარმოდგენილი იყო რამოდენიმე კომერციული ფართი, აქედან უმრავლესობა უკვე რეალიზებულია და სულ 3 ერთეულია ხელმისაწვდომი ამ წუთისთვის. ამიტომ თუ ვინმე სურს, რომ წამოიწყოს საკუთარი ბიზნესი ახალ დიდ უბანში, სადაც მოთხოვნა აბსოლუტურად ყველა ინფრასტრუქტურულ ობიექტზეა, შესანიშნავი შეთავაზება გვაქვს 157 კვადრატულიანი, 193 კვადრატულიანი და 350 კვადრატულიანი 3 ფართი, რომელიც იდეალურად გამოდგება სხვადასხვა დანიშნულებისთვის და დამეთანხმებით დიდ უბანში აბსოლუტურად ყველა ობიექტი მუშაობს. შესაბამისად, აქაც ფასი ძალიან საინტერესო და მომხიბლავია გამოტანილი ბიზნესისთვის. დასრულებულ კომპლექსში $1700 გახლავთ კომერციულ ფართზე, DGG-ს ჩათვლით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ბიზნესისთვის და პროექტი მოგეხსენებათ დაფინანსებულია ბანკის მიერ, TBC ბანკი აქ პარტნიორი და ბანკის ჩართულობით შესაძლებელია უძრავი ქონების შეძენა და ამ შემთხვევაში კომერციული ფართებზეც მოქმედებს ეს შეთავაზება, რომლითაც ისარგებლეს უკვე ჩვენთან სხვადასხვა პარტნიორებმა და მაგალითისთვის გეტყვით, რომ უკვე გაიხსნა PSP-ს აფთიაქი, ავერსი და ასე შემდეგ. ასე რომ სულ რამოდენიმე ვაკანტური ადგილია დარჩენილი პროექტში ამ მიმართულებით. ანუ ეს არის რეალურად კომპანიის მხრიდან ბოლო შეთავაზება და ბოლო ერთეულებიც დარჩენილია. რაც მიმდინარე წლის ბოლომდე უკვე ალბათ სრულად. ბოლო შეთავაზება ეს არის ბიზნესისთვისაც, სადაც ეს კომერციული სივრცეები შეუძლიათ ისარგებლონ და შეიძინონ ჩვენმა სამომავლოდ პარტნიორებმა, ხოლო რაც შეეხება ბინებს, დამეთანხმებით ალბათ რომ ყველას გვაქვს ოცნება საკუთარ სახლზე და განსაკუთრებით დიდი ოჯახებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია საოჯახო ბინები. ამ წუთისთვის ორთაჭალა ჰილსის პროექტში სულ 4 ბინაა ხელმისაწვდომი საოჯახო ტიპის 4 ბინა, ეს გახლავთ 134 კვადრატულიანი სამსაძინებლიანი ბინები და 96 კვადრატულიანი ორსაძინებლიანი ერთი ბინა. ძალიან მნიშვნელოვანია აქაც ეს მომენტი, როდესაც ფასი არის ძალიან მნიშვნელოვანი ყიდვის დროს, ხო? აი ოცნებების ასრულებას და რეალიზაციას, ხო, სისრულეში მოყვანას ხანდახან საკმაოდ სოლიდური თანხები სჭირდება. ამიტომ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ყველა საშუალება და ყველა რესურს ვაძლევთ მომხმარებელს იმისთვის, რომ ბინა შეიძინოს. მაგალითად, 134 კვადრატულიან ბინებზე 2 ასეთი ბინა გვაქვს გაყიდვაში, სპეციალური ფასი მოქმედებს.
მეორე სართულზე $990 არის მხოლოდ ერთი ბინა მწვანე კარკასის კონდიციაში ხელმისაწვდომი $1250 ნაცვლად. ხოლო წლის ბოლომდე იქნება ეს ფასი? წლის ბოლომდე ძალიან ხმამაღალი ნათქვამი იქნება, იმიტომ რომ ვერ ეს შეთავაზება გეთანხმებით. მხოლოდ ერთი ბინა ამ ღირებულებაში ხელმისაწვდომი და $1250 ხელმისაწვდომი 134 კვადრატულიანი მხოლოდ ერთი ბინა დასრულებული რემონტით. მეცაც გეტყვით ჩვენს კომპლექსში ბინები დასრულებული რემონტით 1650-დან $1900-მდე გაიყიდა. ამიტომ სააქციო შეთავაზების ფარგლებში $1250 მხოლოდ ერთი 134 კვადრატულიანი ბინა ხელმისაწვდომი დასრულებული რემონტით. ამიტომ ერთეულები ძალიან ცოტა. საჩქაროა ამბები. ნამდვილად საჩქაროა. ეს რაც ეხებოდა ორთაჭალახილს, თუმცა რა ხდება ვაშლიჯვრისკენ CTV-ს პროექტის შემთხვევაში? CTV-ს პროექტიც ძალიან საინტერესო პროექტია და ძალიან ლამაზი პროექტი გამოვიდა. დამეთანხმებიან ჩვენი უკვე მობინადრეები, საოცარი ხედები ქალაქზე, ძალიან მაღალი ხარისხის მშენებლობა და ძალიან მყუდრო გარემო. კორპუსი ქმნის ისეთ საბეჭდილებას, თითქოს საკუთარ სახლში ცხოვრობ, იმდენად ისეთი პრივატული გარემოა იქ შექმნილი. აქ ბინების რაოდენობაც მხოლოდ 2 ერთეულია, ქალაქის ულამაზეს ხედზე, გამჭოლი 98 კვადრატულამდე 96-98 კვადრატულიანი ორი ორსაძინებლიანი ბინა, სადაც სპეციალური ფასი მოქმედებს ამ ბინებზეც $1250 ნაცვლად მწვანე კარკასის კონდიციაში ამ ბინების შეძენა შესაძლებელია $1150. აქაც ეს პროექტიც მოგეხსენებათ ბაზის ბანკის მიერ გახლდათ დაფინანსებული, თუმცა დღეს ამ ორი ბინის შესაძენად ქართულ ბაზარზე არსებულ ყველა ბანკს შეუძლია, კი ბატონო, ყველა კომერციულ ბანკთან არის შესაძლებლობა თანამშრომლობის. ამიტომ აქაც აუცილებლად უნდა იჩქაროს მომხმარებელმა, თუ ვინმეს უნდა რომ ახალ წელს შეხვდეს ახალ სახლში, დროულად უნდა გვესტუმროს და დაგვეკავშირდეს. თამარ, ის რაც ეხება CTV-ს, თქვენი წინა ეთერებიდან მახსოვს, რომ ამ კომპლექსს გამოარჩევდა ენერგოეფექტურობა შენობას და ლისტან სიახლოვე. აუცილებლად ძალიან სწორად გახსოვთ. ეს არის ხო ზუსტად ის. ჩვენი პროექტებისთვის დამახასიათებელი დეტალი და ნიუანსი გახლავთ ეს ზუსტად ყველა ჩვენი შენობა ენერგოეფექტურია, უმაღლესი ხარისხის მასალებით არის აშენებული და იტომგის სათბოიზოლაციო ბლოკებით არის ყველა შენობა აშენებული და ცხოვრების პროცესში უკვე მობინადრეებმა იხილეს რას ნიშნავს იყოს ენერგოეფექტური კორპუსი, რას ნიშნავს იყოს კორპუსში მეზობლებს შორის კედლებზე ხმის იზოლაცია გაკეთებული და მოჭიმული ატაკის ქვეშაც დამატებითი ხმის იზოლაცია გაკეთებული. რადგან ისევე T-States და CTV-ს პროექტ შევეხეთ, აქაც ბიზნესისთვის ძალიან კარგი შეთავაზება გვაქვს. გვაქვს კომერციული ფართი, 2 სართულზე განთავსებული, რომელიც დაახლოებით ჯამში 1000 კვადრატულამდეა, რომელსაც თავისი ფანტასტიკური პატარა ტერასა აქვს 150 კვადრატულიანი ქალაქის ულამაზეს ხედზე. ეს არის ძალიან პრივატული, იზოლირებული კომერციული სივრცე, საოფისედ გამოდგება ფანტასტიურად. სხვადასხვა თქვათ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების ბექ-ოფისებისთვის, ასევე ბანკებისთვის, რომელსაც მცირე ბექ-ოფისი შეიძლება სჭირდებოდეთ, ინდივიდუალური შესასვლელით, დაცული სივრცეებით და აქაც შესანიშნავი ფასი გვაქვს შეთავაზებაში, ყველაზე კონკურენტული ფასი კვადრატული მეტრი $980 გადასახადების ჩათვლით. დამეთანხმებით ალბათ რომ ამ წუთისთვის ასეთი ფასი ქართულ ბაზარზე ცოტა რთულია. ამიტომ ეს ბოლო შეთავაზებებია, როგორც დასაწყისში აღვნიშნე. წლის ბოლომდე რას უნდა ველოდოთ კიდევ? მათ შორის Salescom-ისგან რა მიმდინარე პროექტები გაქვთ კომპანიაში? წლის ბოლომდე აუცილებლად ჩვენ კიდევ შევხვდებით დეკემბერში სიახლეებით და აუცილებლად თქვენი ეთერის მეშვეობით სიახლეების შესახებ ანონსს გავაკეთებთ, თუმცა ჯობია დღეს არ ვიჩქაროთ და ეს ყველაფერი საახალწლოდ შემოვინახოთ და შემდეგ მოვუყვეთ ჩვენს მაყურებელს. დეკემბერში თამარ კანთელაძის სტუმრობამდე მანამდეც და მერეც დეველოპერების და მშენებლობის საყურადღებოდ ვისთანაც საკმაოდ ჭარბად არის უკვე უძრავი ქონება მშენებარე დასრულებული თუ საპროექციო. შეცადეთ რომ მაქსიმალურად აუთსორსზე, ანუ გარეთ გაიტანოთ ის სერვისები, რომელსაც ვერ წვდებით სხვადასხვა მიზეზების გამო.
და მათ შორის შეძლებთ რომ დაზოგოთ საკუთარი თავიც, საკუთარი ფინანსების და უნარების და რაც თავარია უფრო მეტად მოგებულები დარჩება. აი ყველაფრისთვის არსებობს Sales.com-ი და T-State-ის დამფუძნებლის რუბრიკებისთვის მე მგონი არაერთხელ გიცქერიათ მათ შორის საქმიანი დილას ეთერში. შესაბამისად მიმართეთ და მაქსიმალურად ამ ტიპის სერვისები რაც კი შეიძლება გარეთ გაიტანოთ, დააჩქაროთ პროცესები, ბიზნეს პროცესები, ამას პროფესიონალები მიხედავენ საქმიანად და ზუსტად ისე როგორც დღეს იყო ეს წარმოდგენილი ორთა ჭალაჰილსის და City Views პროექტების სახით. წარმატებები მინდა უსურვო Sales.com-ის გუნდს, პირადად თამარს და შეხვედრამდე. მადლობა. თამარ კანთელაძე Sales.com-ის დამფუძნებელი და T-State-ის პარტნიორი, გაყიდვების და მარკეტინგის მიმართულებით.